ერთი წელი ზიარების გარეშე პირადობის დამადასტურებელი ახალი ბარათის აღების შემთხვევაში ბოლნისის ყორანთის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის წინამძღვარმა ასთი სასჯელი დაადო საკუთარ მრევლს. დაუმორჩილებელ სულიერ შვილებს დეკანოზი ბასილ ახვლედიანი სხვა ეკლესიაში გადასვლას თავაზობს. საქართველოს საპატრიარქოში მოძღვრის ქადაგება უკვირს, თუმცა ადასტურებენ, რომ აიდი ბარათების თემა სინოდის წევრებში აზრთა სხვადასხვაობას იწვევს. ინფორმაცია დეკანოზის ქადაგების შესახებ ინტერნეტ პორტალმა ტრიბუნა ჯიმ გუშინ გაავრცელა. დღეს კი სასულიერო პირებს მეცხრე არხია საუბარი. ხანგრძლივი ეპიდემია დეკანოზმა ბასილმა მრევლს ბოლნისში დაუწესა. სოფელ აკაურთაში წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია, სადაც სასულიერო პირი მსახურობს, დაკეტილი დაგვთა. დეკანოზმა ხმაურიან განცხადებაზე განმარტება ტელეფონით გააკეთა. ამ საკითხთან დაკავშირებით საუბრები ყოველთვის ყველას აქვს ერთმანეთთან კონსერვში, მაგრამ საზოგადოება საჯაროდ დაფიქსირებული ძალიან იშვიათად თუ გამოირჩევა ვინმე. მრევლს ერთი შემილია უთხრა, რომ თავიანთ მოძღვრებს მორჩილებით დაემორჩილონ ამ ეტაპზე. მანამდე საქართველოს წმინდა სინოდი გამოიცა საბოლოო გადაწყვეტილება. აიდი ბარათების წინააღმდეგ სასაუბროდ დეკანოზი არამარტო საეკლესიო სივრცეს იყენებს, ის მედია კავშირ ობიექტივის გადაცემებშიც ქადაგებს. ფაქტობრივად ჩვენ ამით უკვე ხელს ვაწერთ, რომ ელექტრონულ სისტემაში გავწევრიანდეთ და ვიყოთ ამ ვირტუალური სამყაროს მონები, ასე ვთქვათ რა, სადაც აბსოლუტურად ყველა ნაბიჯი, ყველა ამოსუნთქვა, ჩასუნთქვა და აბსოლუტურად ყველაფერი იქნება დაფიქსირებული. დეკანოზ ბასილის ქადაგება საპატრიარქოში პირად ინიციატივა დაფასებენ. იგადასტურებენ, რომ აიდი ბარათების თემა სინოდში აზრთა სხვადასხვაობას იწვევს. რადგანაც წმინდა სინოდს ჯერჯერობით დასხვნა ამ საკითხთან დაკავშირებით არ დაუდია, ასეთი მოძღვრების მხრიდან და ჩვენ ასეთ მოძღვრებს აუცილებლად შევატყობინებთ და მივცემთ შენიშვნას. ასეთი ინიციატივები მათ არ უნდა გამოიჩინონ, რადგანაც როგორც უკვე ვთქვი, ეს ჩაითვლება მათ კერძო ინიციატივად. აიდი ბარათების გაცემა იუსტიციის სამინისტრომ 2011 წელს დაიწყო. პერსონალურ ინფორმაციასთან ერთად ბარათეს საბანკო, სამსახურებრივი და სხვა სახის ინფორმაციაც არის დატანილი. ინტერნეტ პორტალ ნეტგაზეთზე გამოქვეყნებულ სტატიაში ბიომეტრიული ბარათების გამო უზიარებელი მრევლი მართლმადიდებლური ფორუმის გამოკითხვაა მოცემული. ფორუმელთა 32% ემხრობა აიდი ბარათების აღებას. 27% ფიქრობს, რომ ამ ბარათით იოანეს გამოცხადებისეულ სატანის ბეჭედს იღებს. ეს პოზიცია ზოგიერთ სასულიერო პირს უკვირს. ცუდია თუნდაც იმის გამო, რომ ადამიანის არჩევანის საშუალებას არ აძლევენ. ვისაც უნდა ძველი ქონდეს, ვისაც უნდა ახალი ქონდეს, ცუდია, მაგრამ რაშუაშია ჯოჯოხეთი, რაშუაშია მადლის დაკარგვა, ამას ვერ ვიგებ. საქართველოს საპატრიარქო აიდი ბარათებთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილებას 5 ივლისს გამოიტანს. იქ უკვე რამდენიმე თვეა ამ საკითხზე სპეციალური კომისია მუშაობს.